Salam Shudobi, Sakmis Kursi Ganak, Dost Kuen Spirda Prieteshi, Mushaobas Romansats, PK, Batsika, Zega, Utreba. Axrule Biserul Muli Biuro Mushaobs, Ahal Inițiativa Zera, Mulmat, Mesa Kutrebi, Uzrako, Nebesen, Dakav, Shirebul, Finansor, Operație, Fši, Sahal, Shekul, Buriske, Bidjan, Nadaicuas. Inițiativa Stanahvat, Parebi, Magalitet, Kirano, Bishal, Shekul, Bashchat, Erenom, Mesa Kutre, Sahal, Vaikne, Badam, Kirebi, Blismier, Pirobe, Bistar, Hovišem, Tuhaši, Imartos Axrule Biserul, Stan, Mizgan, Dačkare, Bulice, Sitmiro, Axrule Biservisi. Am tăiat problemele uria să cartoșe să cîțchiră aicilebe concretul, dar nici nu astu are să poliția gămușăxle bista brune, băsele nici o gubernșulie să obrai uristeps, dar temis detalii bisa cum scurs ceva care nepsele ne sagam șude bis. Sagam șude bisa becam, ezar nici nu astrom clasic uri gage bisa poliția gămușăxle bă brune, bă tumtă cinde bă mecanismi romitats, mesa cutre ședzleps udrav cane băsând dacă ușire boli, sahel șecule boris că bisgan tavis datuas. Tu aseti riski tadgam, mesa cutre agar maut, eu să samartos gzit sa cutre bis უფლების აღდგენა და მას აღსრულება დაჩქარებული წესით შეეძლება. Იურისტები ჯერ იუსტიციის სამინისტროს ამ ინიციატივას დოკუმენტის სახით არ იცნობენ, თუმცა მათი შეფასებით ეს დაიცავს როგორც უძრავი ქონების მესაკუთრეებს, ისე განტვირთავს სასამართლოს. Როგორც გავეცანი ცვლილებებს, უნდა აღსრულების ეროვნულ ბიუროში, ასე ვთქვათ, შეიქმნება შესაბამისი რეესტრი, სადაც მოხდება სწორედ ამ ხელშეკრულებების თავიდანვე დარეგისტრირება და შემდეგ უკვე შესაბამის პროცედურის დაწყება. Გაეცვლილებები თავის მხრივ, რა თქმა უნდა, კარგი არის მესაკუთრეების მხრივ, მესაკუთრეებისათვის რა კუთხით. Ანუ აღარ მოუწევს მესაკუთრეს სასამართლოში წასვლა, სამი ინსტანციის გავლა, მრავალწლიანი პროცედურის გავლა პირდაპირ მიმართავს აღსრულების ეროვნულ ბიუროს. Ერთის მხრივ ეს იცავს როგორც მესაკუთრეებს, ასევე გადატვირთული სასამართლოს პირობებში განტვირთავს, რა თქმა უნდა, სერიოზულად სასამართლოებსაც, ვინაიდან აღარ მოუწევს სასამართლოს უკანონმდებლობიდან გამომდინარე გამოთხოვის დავების განხილვა. Რა თქმა უნდა, მივესალმები ამ ცვლილებებს და რაც მალე განხორციელდება საკანონმდებლო ცვლილება და ამოქმედება აღნიშნული ცვლილებები, იქნება რა თქმა უნდა კარგი. Საპოლიციო გამოსახლება 2015 წლიდან გაუქმდა, რამაც გაზარდა სასამართლოში დავების რაოდენობა. იურისტების ნაწილი განმარტავს, რომ ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება, რაც კიდევ ერთხელ გამოჩნდა ბოლო პერიოდში, როცა ქვეყანაში დიდი რაოდენობით შემოვიდნენ მიგრანტები და იმატა სასამართლოში მესაკუთრეების მიერ დავის წამოწყება. Პრობლემა იყო თავად სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების ნაწილშიც, რადგან პანდემიის დროს თითქმის ორი წლის განმავლობაში აღსრულების ეროვნულ ბიუროს შეჩერებული ჰქონდა აღსრულების პროცესი. Ეს პროგრესული ნაბიჯია, ასე აფასებს იურისტების ნაწილი იუსტიციის სამინისტროს ახალ ინიციატივას. Ar gaiul salbat ramit cei ertii calendarul cu ira iseram ramodeni me prima arma prima arma cu tchaus la cu tari interese bizdetsu. Magram raspind de bitam irsam am pire bispe opune bitar rat fonda iuridul consultatie es parcle bishiram. Ki chun mata vechmare bit magram es ola per chun ziarat damu ke debuli sa samartlo skadat urtolo ba asse bet schadia da ola spis snabile da bune bruve chun mata es informatie unda mi vazadot. E harat sarim nishtolovan. Shesat zlebelia ai am sa samartlos shi ai am dave bis დაწოლამ და წალხის გაზრდამ გამოიწვია ეს ინიციატივაც და მეტიც თუ ეს ასე იყო, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ოფიციალურ განმარტებით ბარათი ჯერ ჩემთვის არ არის ცნობილი და არ წამეკითხავს, თუ ეს ასეა, ნამდვილად ეს შეფასება და ეს ქმედება უნდა ადეკვატურ ქმედებად უნდა მივიჩნიოთ, იმიტომ რომ მესაკუთრე არ შეიძლება წლების განმავლობაში დავტოვოთ სათანადო და არასათანადო დაცვის გარეშე. კი, სასამართლოში ის უფლებას აღდგენს, მაგრამ აღდგენილი უფლება თუ 5 და 6 წლის შემდგომ იქნა აღდგენილი, ბუნებრივია ეს გაჭიანურებული სასამართლო პროცესი, სამართლის სასამართლოს უფლების განუყოფელი ნაწილი, განუყოფელი ნაწილია და ბუნებრივია ეს აშკარად ნიშნავს ამ უფლების დარღვევას. შესაბამისად, მე ასე ვფიქრობ, რომ ეს სახელმწიფოს და შესაბამისი ორგანოს ადეკვატური პასუხია იმ პრობლემაზე, რომელიც წარმოშობს. Იუსტიციის სამინისტრომ ახალი ინიციატივა, რომელმაც მესაკუთრეები უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ ფინანსურ ოპერაციებში, მაგალითად როგორიცაა ქირავნობა, ნასყიდობა და სხვა, სახელშეკრულებო რისკებისგან უნდა დაიცვას, რამდენიმე დღის წინ ბიზნეს ასოციაციის წევრ კომპანიებს გააცნო. Როგორც ირკვევა, ახალი ტიპის ხელშეკრულებები დამქირავებელთა თანხმობით გაფორმდება, მხარეები გააფორმებენ ხელშეკრულებას, რომელიც მესაკუთრეს შესაძლებლობას მისცემს დამქირავებლის მიერ პირობების დარღვევის შემთხვევაში მიმართოს აღსრულების ბიუროს და მისგან დაჩქარებულ წესით მიიღოს აღსრულების სერვისი. Ანუ ერთი თვის პროცედურაც არ დასჭირდება აღსრულების ბიუროს, რომ ურჩი დამქირავებელი გამოასახლოს. Ეს არის ინიციატივის ის დეტალები, რაც ამ ეტაპზეა ცნობილი. შესაბამისი კანონპროექტი ჯერ პარლამენტისთვის არ წარუდგენიათ, თუმცა კერძო სექტორს იმედი აქვს, რომ ცვლილებებს წელსვე მიიღებენ.
მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო. განაგრძობ გადაცემას დღის სხვა თემებით. მას შემდეგ, რაც რუსეთმა საქართველოსთან პირდაპირ ფრენებზე შეზღუდები მოხსნა და მოხსნის შესახებ განაცხადა, რუსულმა ავიაკომპანია Red Wings-მა საქართველოში ფრენების სურვილი გამოთქვა. ავიაკომპანიას მოსკოვი-თბილისის რეისის კვირაში 21-ჯერ შესრულება სურს, როგორც როსავიაციის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში წერია, ჯამში სამ მიმართულებაზე ამ განაცხადის შესული. ეს არის მოსკოვი-თბილისი, ყაზანი-თბილისი და სამარა-თბილისი. ინფორმაციისთვის, საქართველოსთან პირდაპირი ავიამიმოსვლის აკრძალვის გადაწყვეტილება მიმდინარე კვირიდან რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა გაუქმა. პუტინის ბრძანება ხელმოწერისთანავე შევიდა ძალაში, ასევე გეტყვით, რომ პირდაპირი ფრენების ნებართვა კიდევ 7 რუსულ ავიაკომპანიას აქვს, ან მუდმივი, ან დროებითი. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის არჩევნას ტვირიშვილის აზრით, რუსეთის მხრიდან სავიზო რეჟიმის გაუქმების და 2019 წელს დაწესებული ავიაემბარგოს მოხსნის ეკონომიკური ეფექტის პროგნოზირება რთულია. ამის შესახებ არჩევნას ტვირიშვილმა BMG TV-ს გადაცემა წერტილში ამ თემის კომენტირებისას განაცხადა და იმ ფაქტორებზე ისაუბრა, რომელიც პროგნოზირებას ართულებს. 2019 წელს გასხვავებული სიტუაცია იყო, მაშინ ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი ტურიზმისთვის ყველა შემოსავლიანი იყო რუსეთიდან ავია გზებით შემოსული ტურისტი და მაშინ ამ ტურიზმის ასე ვთქვათ აკრძალვამ საქართველოში ჩვენი შეფასებით დაახლოებით 300 მილიონ დოლარის დანაკლისი გამოიწვია. დღეს ცოტა რთულია ვისაუბროთ რუსეთიდან ტურისტზე, კი, მაგრამ თუმცა არ ვიცი რამდენად აქვს ახლა ტურიზმის რესურსი რუსეთს, განსხვავებით თქვა 2019 წლისა, იმიტომ რომ რუსეთშიც განსხვავებული სიტუაცია, ან ამას რა შედეგები ექნება, ეს სანქციებთან არის დაკავშირებული, ამუშავდება ეს ფაქტიურად თუ არა, ეს გაურკვევლობა არის ძალიან ბევრი. ვლადიმერ პუტინის მხრიდან საქართველოსთან ავიამიმოსვლის აღდგენასა და სავიზო რეჟიმის გაუქმებას Discover Georgia-ს დირექტორი აფასებს BMG-სთან საუბარში. ნინა კეკელიძე აცხადებს, რომ ევროპას რუსეთი ვერ ჩაანაცვლებს და საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთში ტურისტული მოგზაურობა საინტერესო არ არის. ევროპას რუსეთი კონკურენციას ვერ გაუწევს, ფაქტი, რომ ქართველები წავალდა მოსკოვს აღმოაჩენთ, არ იქნება, აცხადებს ნინა კეკელიძე. Discover Georgia-ს დირექტორი ვარაუდობს, რომ სავიზო რეჟიმის გაუქმება გამყვანი ტურიზმის სტატისტიკას ვერ შეცვლის, მისი თქმით, საქართველოდან რუსეთში ისევ ის ადამიანები ულია, რომლებიც აქამდეც დადიოდნენ. აღნიშნულ მომენტამდეც საქართველოში მცხოვრები ადამიანები მოგზაურობდნენ რუსეთში სხვადასხვა მიზნობრიობით, ეს იყო ბიზნესი, ეს იყო ნათესავების მონახულება თუ ასე შემდეგ. და ნუ დღეს გასაგებია, რომ უფრო მარტივად იმოგზაურებენ, მაგრამ რაც შეეხება ტურისტულ ნაკადებს, ჩემი სუბიექტური ხედვა ამ შემთხვევაში არის ის, რომ ევროპას ნამდვილად რუსეთი კონკურენციას ვერ გაუწევს, თუ რაღაც იმედი გვაქვს, რომ აი ქართველები წავალთ და მოსკოვს აღმოვაჩენთ და დავათვალიერებთ, დავისვენებთ. ამაზე არც ვფიქრობთ და ჩვენი გამყვანი ტურიზმის მიმართულება არც მოვიაზრებთ ამას ერთ-ერთ ხელის შემწყობ ფაქტორად, რომ ოი რა კარგია ახალი გამყვანი ტურისტული მიმართულება გვექნება. 14 მაის გიდები ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან საპროტესტო აქციას გამართავენ. გიდების მოთხოვნა საქართველოში მომუშავე გიდებს საქართველოს მოქალაქეობა ჰქონდეთ და სახელმწიფო ენა B2 დონეზე იცოდნენ. კამპანიის ტურიზმის ასოციაციის თანადამფუძნებელი მამუკა კილაურიძე აცხადებს, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში მიგრაციის ზრდასთან ერთად მომრავლდნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც ტურიზმის სექტორში თვითნებურად საქმდებიან და უცხოელ ტურისტებს ემსახურებიან. ტუროპერატორის განცხადებით, რუსეთის მოქალაქეებთან ერთად გამოწვევა სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული გიდების არსებობაც, როგორც ის ამბობს, უცხოელებს არაკვალიფიციურად და სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული გიდებიც ემსახურებიან. ცნობისთვის, მთავრობამ ტურიზმის შესახებ კანონპროექტი შეიმუშავა, რომლის მიხედვით ტურისტული გიდის საკვალიფიკაციო მოთხოვნები განისაზღვრება. კერძოდ, ტურისტული გიდობის უფლება 18 წელს მიღწეულ პირს მიენიჭება, რომელსაც ეცოდინება ქართული ენა B2 დონეზე და B2 დონეზე ის უცხო ენა, რომელზეც ტურს ატარებს. ევროკავშირში შავ ზღვაში წყალქვეშა ინტერნეტ კაბელი გაჰყავს, რომ საქართველოსთან კავშირი გააუმჯობესოს და რუსეთზე გამავალ ხაზებზე დამოკიდებულება შეამცირდეს. ამის დაობაზე გაზეთ Financial Times-ის სტატიაში ანატკომი გამოცემას ევროკომისიის დოკუმენტი მოჰყავს, რომლის მიხედვითაც 55 მილიონ ევროს ღირებულების და 1100 კილომეტრი სიგრძის კაბელი შავი ზღვის საერთაშორისო წყლების გავლით ევროკავშირის წევრ ქვეყნებს კავკასიასთან დააკავშირებს. სტატიაში ასევე ნათქვამია, რომ ინტერნეტ კაბელის პროექტი მიზნად ისახავს რუსეთზე გამავალი სახმელეთო ბოჭკოვანი კომუნიკაციების ტრანზიტზე რეგიონის დამოკიდებულების შემცირებას.
Financial Times is snobit Eurocaușirma de Sakartvelo Mamkabelis Gahvanis auțilevluba Jerki de Orieta Sotstairt al Danuses Holo, Ucraina și Rusetis Samhedro Șeciram, proiect Stamateviti Impulsi Mianicia. Tomca Gerut snobia Turodis Gahvorțil Deva proiecti. Financial Times is Erstrom, Mamawe proiecti de interese bulia britanului compania Vodafone Romelic, Imedo Nepstrom Kabelis Edzleps Ucraina de Akaușiros Bulgaritan, Turketan de Sakartvelo Stanșem de Ki, Mitsis Kresh, Kacin Vit, Somhetam de Kazahetam de Dazis, Hokwehne Bam. Să-mi scurseam ideea sulebului, am adus două ore de repistuis, da, am zis.